მოგესალმებით. მე ვარ თაკო როდონაია, წარმოადგენს საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროს, მუშაობ კომპანია ჯეოსელში. თქვენის ნებართვით ცოტა შორიდან დავიწყებ ჩემი ამბის მოყოლას. დაახლოებით ალბათ ვიქნებოდი 5-6 წლის, როდესაც ერთვენიერ დღეს ჩემ მამაჩემთან და ჩემს ორდასთან ერთად სეირნობდით იპოდრომზე და შემთხვევით გზაზე просто დავინახეთ ძალიან ლამაზი ესეთი ფაფუკი თავი ქონდა, ესეთი ბაბუა წვერა, რომელსაც ესეთი თამაშის დროს ფეხი შემთხვევით გავკარი და მოკლედ ამ ბაბუა წვერას ღერი დაუზიან, ღერო დაუზიან და თუმცა თავი ისევ ისეთი ფაფუკი და ლამაზი ქონდა. Და ძალიან მეწყინა ეს ამბავი და მამაჩემმა ესეთი იდეა შემოგთავაზა, რომ მოდი ფრთხილად მოუწყვიტოთ ეს ბაბუა წვერა. Да, а вот сад вот ყველანი ერთად сахламდე ისე თუ მივიტანთ, რომ არც ერთი ბუსუსი არ ჩამოვარდესო. გზა იყო ძალიან გრძელი, მაგრამ ეს იდეა მაშინ ძალიან ხიარულად ავიტაცეთ ბავშვებმა. Да, махсос, ай ეს ჩემს ხორებაში იყო ყველაზე ჩუმი და ამავდროულად ყველაზე მრავლის თქმელი სვლელობა, რაც კი ოდესმე მქონია. Да, ეტყობა კარგი კადრი იქნებოდა, საინტერესო კადრი გარეშე თვალისთვის, როგორ მიდის უზარმაზარი მამაკაცი, რომელსაც თავისი ქურთუკის კალთა ესე მიფარებული აქვს რაღაცისთვის, ამ რაღაცას გოგონებიც ესე მოწიწებით ჩაყურებენ. მე ყველაზე საპასუხის მგებლო საქმე მქონდა, რადგან მე მეჭირა ეს ბაბუა წვერა ხელში და მახსოვს სუნთქვასაც კი ვიკავებდი, რომ არ დამეზიანებინა ჩემი სუნთქვით. მოკლედ ძალიან კარგად გავიარეთ ეს გზა. კარგად კაფიოდ მახსოვს, რომ ყოველს ქონდა ზუსტად განსაზღვრული ჩვენი ადგილი, ყველამ ვიცოდით, რას ვაკეთებდით და ალბათ ძალიან გვიყვარდა ის მიზანი, რისკენაც იმ წუთში მივდიოდით. მოკლედ მივიყვანეთ სახლამდე, ჩავსვით კიდევაც წყალში და აი რატომღაც დიდი დრო გავიდა ამ დღის შემდეგ, მაგრამ საკმარისია რაიმეს კეთება დავიწყო დიდი პასუხისმგებლობი და მონდომებით, რომ ისე მგონია, რომ ეს ჩემი ბაბუა წვერა მაქვს მომარჯვებული ხელში. მეტიც მე თვლი რომ ძალიან გამიმართლა, რადგან მოხვდი კომპანიაში, ჯეოსელს გულისხმობ, სადაც ბევრი ბაბუა წვერას მიმტანი ადამიანი დამხვდა ერთად. და რას გულისხმობ ამის უკან? ეს არის ადამიანები, რომელთაც არ ეშინიათ ახალი გზების სიარულის. ხშირად ეს არის ბუნდოვანი, ვერ ვცხედავთ ხოლმე რა იქნება ბოლოს, მაგრამ როდესაც შეგიძლია ბავშვური ახტაცებით აკეთო ყველაზე რთული საქმეებიც კი, და რაც თავარია, ყველამ ზუსტად იცის მისი როლი, მნიშვნელობა და ალბათ ისე როგორც მაშინ ჩემს ბავშვობაში, ყველამ იცის და კარგად ხედავს და უყვარს მიზანი, რისკენაც მიდიან. მოკლედ ამ გუნდში მისულს ჩამაბარეს ჩემი პროფესიიდან გამომდინარე სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით პროექტების კეთება. Да პირველი ასეთი დიდი მასშტაბური პროექტი იყო სმენად აქვეითებული ადამიანების დახმარება. მე მინდა ეს დახმარება აი დიდ ბჭყალებში ჩავსვა და თქვენც აგიხსნათ რატო გულისხმობ ამას. იმიტომ რომ ეს ის სიტყვა, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში ძალიან ცუდად გამოიყენება ხოლმე და როგორც წესი არასწორ გზაზე გვაყენებს. ეს არის არამარტო სიტყვა, მე ვთვლი რომ ეს არის მიდგომა, რომელიც ძალიან ბევრ შეცდომას გვაკეთებინებს. აი აქ ხვე განმარტავ, დახმარებას არ საჭიროებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი. დახმარებას ჩვენ მთელი საზოგადოება ვსაჭიროებთ, რადგან ის სიბრალური, რომელიც ჩვენ გვაქვს ხოლმე ძირითადად, საშუალებას არ აძლევს ამ ადამიანებს დაიმკვიდრონ თავისი კუთვნილი ადგილი ჩვენს გვერდით. აქედან გამომდინარე, აი კერძო კომპანიების ისეც როგორც მე წარმოვადგენ და საერთოდ კომუნიკაციის ხალხის მისია მგონია არის ის, რომ ძალიან გააზრებული იყოს თითოეული ჩვენი ქმედება, ძალიან თანმიმდევრული და შორსმავალი, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან ბევრის დაზიანება შეგვიძლია. მოკლედ ამ შეხვედრაზე რომ მივედი, ზოგადად არ ვარ თავდაჯერებული ადამიანი, პირიქით სულ ეჭვის თვალით უყურებ საკუთარ თავს და როდესაც შევედი, მანამდე ვფიქრობდი რომ ძალიან მარტივად გავართმევდი ამ ამოცანას თავს. თუმცა დაახლოებით შეხვედრის მეათე წუთზე მე განვიცადე სრული კრახი, საკუთარ თავთან, რადგან მე ვთვლიდი რომ ვიყვარ საზოგადოებისთან ურთიერთობის სპეციალისტი, რომელიც კარგად იცნობს თავის საზოგადოებას და უცბად იმ შეხვედრაზე მე ამ საზოგადოებაში აღმოვაჩინე დიდი ნაწილი ადამიანების, რომლებიც იბადებიან, ვითარდებიან, ცხოვრობენ ისე, რომ მათი ცხოვრების გზა არც ერთ მომენტში ჩემ გზასთან არ იკვეთება. მე აღმოვაჩინე პარალელური ადამიანები და ეს იყო ჩემთვის ძალიან ცუდი ფაქტი, მახსოვს როგორ გამოვედი იმ შეხვედრიდან. ეს ბევრი აზრი მიტრიალებ და თავში ვერ უყრიდი ერთად. თუმცა ვიცოდი მისამართი საითუნა წავსულიყავ, ეს იყო ისევ ჩემიანები კომპანია, სადაც მე ვმუშაობ, რადგან ვიცოდი რომ ჩვენ ერთად შევძლებდით
ბევრი რამის შეცვლას უკეთესობისკენ. Და მართლაც ასე მოხდა. ძალიან მალე ჩვენ მასშტაბური გეგმა შევიმუშავეთ. Უპირველეს ყოვლისა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ ძალიან ძირეულად შევისწავლეთ ეს საკითხი და მიხვდით, რომ რამდენიმე მიმართულებით უნდა გაგვეშალა ჩვენი ქმედებები. Პირველი იყო ის, რომ იმ დროისთვის მათთვის ყველაზე მარტივი SMS სისტემა, ანუ კომუნიკაციის არხი, უნდა გახდარიყო ყველასთვის ხელმისაწვდომი და ეფექტური. Და ამიტომ ავაწყვეთ ერთი სისტემა მათთვის და მათი ოჯახის წევრებისთვის. მეორე იმ დროისთვის იყო აუცილებელი არარსებობდა გადაუდებელი დახმარების სერვისი და ესეც ჩვენ კოლცენტრში შევქმნით ეს ფუნქცია. ძალიან მნიშვნელოვანი ჩემის აზრით განათლების და შემეცნების დონის ამაღლება და საინფორმაციო განათლების ცენტრი შევქმნით და აი ყველაზე უმთავრესი ეს არის ინტეგრაციის პროცესი. Да и ცოტა ხნის წინ Facebook-ზე დავწერე კიდევაც ამის შესახებ, ჯოსელში სამზარეულოში ყავას ვიმზადებდი და ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი ჟესტურ ენაზე ყვებოდა თავის ამბავს და გარშემო რომ მივიხედე და შევამჩნია რომ ყველა ჩართული იყო ამ პროცესში, ყველას ესმოდა მოყოლილი ამბავი და მაშინ თქვი კიდევაც რომ მიულოცე ჩემ თავსაც და გარშემო ყველას, რომ ჩვენ დიდი ბარიერი დავძლიეთ წარმატებულად. თუ ჩვენ შევძელით, ამას თელი საზოგადოება შეძლებს ძალიან მარტივად. მეორე დიდი ბარიერის დაძლევის პერიოდი იყო დაახლოებით 6 წლის წინ, როდესაც ერთი პატარა გოგონა ეტლი ჩემოგორდა ჩვენთან, თვითონ უყარს ესე თქმა თავის თავზე, ანა გოგუაძის გულისხმობ, რომელმაც ერთგვარი გადატრიალება მოახდინა ჩვენს ცნობიერებაშიც და მან გითხრა ძალიან მარტივად, მე ზუსტად ვიცი რას ვაკეთებ, მე მაქვს პროექტი და თუ გინდათ გახდით ჩემი პარტნიორები. და აი ამ დროიდან ჩვენ შევუდექით ძალიან რთულ საქმეს, რომელიც ადაპტირების პროცესს გულისხმობს. იცით, აქ ცოტა რთულად არის საქმე და მარტო ჩვენი დანაშაული საზოგადოების ნამდვილად არ არის. ჩვენ იმ ძიმე პერიოდიდან ზიამაც ახსენა მოვდივართ, რასაც საბჭოთა კავშირი ქვია და მაშინ როდესაც მსოფლიოს წამყვანმა ყველა ქვეყანამ თითქმის ინტენსიური ადაპტაციის პერიოდი განიცადა და ჩვენ ამ დროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს ვამყოფებდით იზოლაციაში, ამან კი ის გაუცხოება გამოიწვია, რაც დღეს არსებობს ჩვენ საზოგადოებაში. თუმცა ეს ყველაფერი არის ძალიან დაძლევადი, მივდივართ ნელი ნაბიჯებით, მაგრამ მაინც მივიწევთ წინ და მე შემიძლია ერთგვარი დაკვირვება მაქვს, როგორ იცვლებიან ადამიანები თითოეული ასეთი წამოწყების ირგვლივ. აი შემიძლია ვთქვა, რომ თითოეული პანდუსის გარშემო შეცვლილი ბევრი ადამიანი მინახავს პირადად მე და ბოლო ასეც გავიხსენებ, ერთ-ერთი ჩვენი პროექტი იყო, გახსოვთ ალბათ, იასამნისფერი სანაპირო მოვაწყვეთ ჯოსელმა და მაშინ გადავწყვიტეთ ესეთი რამ, რომ იქ იქნებოდა ყველაფერი, წიგნები, შემეცნებითი კუთხე, გასართობი, ადგილები და მაშინ თქვით, რომ თავარი მიზანი იყო, რომ ნებისმიერ ადამიანს უნდა შეძლებოდა ამ სანაპიროზე ჩამოსვლა. Так გადავწყვიტეთ, რომ არ ქონდა მნიშვნელობა იჯ და ის ეტლში ბავშვი მოყავდა ეტლით, მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი ეცვა თუ უბრალოდ ქვებზე სიარული არ უყარს. Და მაშინ გადავწყვიტეთ ეს რაღაც უზარმაზარი კონსტრუქციის დამონტაჟება ბათუმის სანაპიროზე და ეს მახსოვს, აი ჩემი კოლეგები ხედავ აქ ხედავენ და დამეთანხმებიან, ეს იყო ურთულესი პერიოდი, რომ ჩავედით ბათუმში და გარშემო მყოფების რეაქცია, ის რეპლიკებიც მახსოვს, რომ აი რაში ხარჯავენ ფულს და მეტი საქმე არ აქვთ ამათ. თუმცა ჩვენ ვიცოდით, რომ ძალიან სწორი გზა გავყავდა, ის გზა, რომელიც ბოლოს ყველას ნამდვილად ძალიან წაგვადგენდა. და აი ამ პანდუსის ირგვლივ, აი ვაწარმოებ ხოლმე ეს ერთგვარ დაკვირვებას და შემიძლია გითხრათ, როგორ იცვლება ადამიანის თვალები. აი მაგალითად ჩასვლისას იყო ეს გულგრილი თვალები ხალხის, მე იყო დახმარების გაწევის სურვილის თვალები, შემდეგ იყო დამოუკიდებლად რაიმეს გაკეთების სურვილი და ბოლოს აი ცოტა ხნის წინ ჩვენ დავინახეთ ჩვეულებრივი თვალები ადამიანების და მე ვთვლი რომ ჩვენი გამარჯვება სწორედ ეს ჩვეულებრივი თვალები არის. დიდი მადლობა.